მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე კი მისი წაყვანი თემოინა სარიძე ვარ. დღემდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალციხის ადიკენის სასპენზისა და ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატი ანტონ ობოლაშვილი. იგი პირველად სტუმრობს ჩვენს გადაცემას არჩევნებში. გამარჯვების შემდეგ მოგესალმებით, ბატონო ანტონ. ვისაუბრებთ რა პრობლემების მოგვარებას თხოვენ ადგილობრივი მოსახლეობა დეპუტატს და რა საკითხებს აჟღერებს იგი პარლამენტში. რომ დავიწყოთ პირველი კითხვით, აქტუალური საკითხი არის ჩვენს რეგიონში ნინო წმინდის ბავშთა პანსიონში განვითარებული მოვლენები. ზოგადად რა ინფორმაცია ასპობდა, რა შეა პრობლემა თქვენი აზრით, რა არ უშვებენ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებს პანსიონში და ვისი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს თქვენი აზრით, ბატონო ანტონ, ხისმით. მოგესალმებით თემური, მიესალმებით ჩვენს მოსახლეობას, დიდი მადლობა ჩართვის საშუალების მოცემისთვის. და დიდი მადლობა ჩვენს მოსახლეობას. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე დაახლოებით 4 დღე ჩვენსგან სამცხეში ვიყავი და მიმდინარე პოლიტიკური ვითარებიდან ცოტა გარკვეულწილად ამოვარდნილი ვარ, იმიტომ რომ დავდიოდი ჩვენი სოფელ და სარწყავ საერიგაციო სისტემებს ვათვალიერებდით, თუმცა რა თქმა უნდა ვარ საქმის ხურში, რომ გამოძიება დაწყებულია და შესაბამისად როგორც თითოეული ჩვენთაგანისთვის ბავშვების უფლება არის უზენაეს. რა თქმა უნდა ეს არის საკმაოდ ფაქიზის საკითხი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დავილოდოთ გამოძიებას, რადგანაც ვიცი შესულია იქ სოციალური მუშაკიც და შესაბამისი სტრუქტურებიც, დავილოდოთ გამოძიებას და რა თქმა უნდა კომენტარები შემდგომში გავაკეთოთ. ბატონო ანტონ, თქვენი აზრით, რატო ბავშვების უფლებები უზენაესია? ეს არის თქვენი აზრით, რატო ჭიანურდება ეს შეშვების საკითხი და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ არსებული პრობლემა მოგვარდეს და არ იყოს ამდენი კითხვა, რაც დღეს იბადება ბავშვთა პანსიონის მიმართებაში? თემური, როგორც გითხარით, ბავშვების უფლებები უზენაესია და ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ იყოს წვდომა და რა თქმა უნდა საკითხი იყოს ბოლომდე შესწავლილი. თუ რატო ჭიანურდება, არ ვარ მე ამის საქმის კურსში, ამიტომ დავილოდოთ გამოძიებას და გამოძიება რა თქმა უნდა იყოს ყველაფერს. მადლობა. ახლა დაუბრუნდეთ ჩვენი სამცხეს რეგიონის სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებს ახალციხეში, ადიგენში, ბორჯომსა და ასპინძაში არსებული პრობლემებზე გავაგრძელოთ საუბარი. თქვენ სამცხეში იმყოფებოდით ორივნის პარლამენტის სხვადასხვა დეპუტატებთან ერთად, ასევე სამთავრობო უწყებების წარმომადგენლებთან ერთად. რომ გითხრათ, რა პრობლემები გამოიკვეთა ფერმერებთან და მეწარმეებთან შეხვედრის დროს და რა ინიციატივების გაჟღერებას ფიქრობთ ამ შეხვედრების შემდეგ? აი რა მოლოდინები უნდა ქონდეთ ადგილობრივ მოსახლეობას ამ კუთხით? თემური, ეს ფაქტიურად გაგრძელება იმისი, რაზეც მე მანამდეც წინასაარჩევნო შეხვედრების დროს ქონდა მოსახლეობასთან საუბარი და რა თქმა უნდა შემდგომში ჩემი გამოსვლების რაც პარლამენტში მქონდა. ანუ მქონდა მე დაპირება მოსახლეობასთან, რომ ჩვენი რეგიონის საკითხები იქნება ყველაზე მაღალი ტრიბუნიდან გაჟღერებული, რაც დავიწყეთ უკვე გაჟღერება და შესაბამისი ქმედებებიც მოყვება მას. ჩემი თხოვნის საფუძველზე იყო აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე ქართულ მინოწილოსანი, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს მინისტრის მოადგილე ბატონი ოთარშამუგია, მელიორაციის ხელმძღვანელი ბატონი დავით წითლიძე ჩამობრძანდნენ, მინდა მათ მადლობა უთხრა არსებული პრობლემების გულთან მიტანისთვის და ჩამობრძანებისთვის. ანუ საკითხები, რომელიც ჩვენ მქონდა 2 ივნისის შეხვედრაზე, ეს არის შეხვედრა მეწარმეებთან, თუ რა პრობლემებს ინაშედგანან, რა შეჭირდებათ მათ დახმარება, რა შეიკვეთება სახელმწიფოს მხარდაჭერა და მეორე საკითხი, რაც არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი და მთავარი პრობლემა ჩვენს რეგიონში, ეს არის სარწყავ საერიგაციო სისტემების კეთილმოწყობა. იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა თავში მოიაზრებს სოფლის მეურნეობის მეტ პროდუქტიულობას. თუ ჩვენს მოსახლეობას არ ექნება კეთილმოწყობილი სარწყავ საერიგაციო სისტემები, რა თქმა უნდა, ვერ ვისაუბრებთ ჩვენ მეტ პროდუქტიულობაზე. ამიტომ აუცილებელია ამის კეთილმოწყობა, ადამიანებს ჩვენს მოსახლეობას კონდეს წვდომა სარწყავ საერიგაციო სისტემაზე, რომ მეტი შრომით მივიღოთ მეტი პროდუქტიულობა. იყო კარგი შეხვედრა, თვითონ სოფლის მასშტაბით გავიდით ჩვენ, ადგილზე დავათვალიერეთ, თუ რა მდგომარეობა არის და ასევე დაიგეგმა თუ რა სამუშაოები უნდა შესრულდეს. დაგვიბრუნდება ჩვენ სამინისტრო პასუხებით, თავისი ხარჯვითი ნაწილით და შესაბამისად უკვე ამ დაგეგმილ დროში გაწერილ გრაფიკს მიყვებით. ბატონო ანტონ, უკვე შედით ვიღაცოთ
უკვე 7 თვეა ხორციელებთ თქვენს უფლებამოვალეობებს ჩვენს რეგიონში და როგორც მაჟორიტარული დეპუტატი მაინტერესებს როგორ მიმდინარეობს ზოგადად თქვენი საქმიანობა, როგორ დაიწყეთ და ამ ეტაპზე რამდენად აქტიურად მიქონთ მაგათა თქვენი შეხვედრები ადგილობრივ მოსახლეობასთან და აი მოკლედ როგორ არის ეს საკითხი. იცით თქვენ რომ სისტემატურად მე ვარ მოსახლეობასთან შეხვედრებზე, ასევე თქვენთანაც ბევრი ინტერვიუ ჰქონდა, ბევრი მისაუბრია ასევე სხვა ტელევიზიებთან, რა თქმა უნდა უმთავრესი არის მოსახლეობასთან მეტი სიმჭიდროვე, მეტი ინფორმაციის მიღება თუ რა ხდება თვითონ სოფელში, რა გამოწვევები არის, რომ იყოს შესაბამისი რეაგირება და შესაბამისი დაგეგმარება, მისი განხორციელება და არსებული პრობლემების გადაწყვეტა. შვიდი თვე კი მალე გავიდა ეს დრო, თუმცა გამოწვევები არის საკმაოდ ბევრი და თვითონ საკითხზე, თვითონ მიმართულებაზე არის ბევრი სამუშაო. ანუ საკითხები ჯერჯერობით კვლავ ის გამოწვევები, რაც უფლებამოსილების პირველივე დღიდან იყო კვლავ ძალაშია, ეს არის ჩვენს რეგიონში არსებული პრობლემები მაღალმთიანობის სტატუსის კუთხით, არის რომ სამ მუნიციპალიტეტში, ბორჯომი, ახალციხე და ადიგენის მუნიციპალიტეტებში სოფლები, რომლებსაც არ აქვთ მაღალმთიანობის სტატუსი, თუმცა მოსახლეობის არგუმენტები არის მყარი და მე ვეთანხმები, რომ ამ სოფლებს უნდა მიენიჭოს. გვაქვს ჩვენ საუბრები ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, ასევე კომიტეტშიც ჰქონდა საუბარი და უკვე დავიგეგმეთ თითოეული მუნიციპალიტეტის ფარგლებში უკვე დაწერილი არის განცხადებები, ავაგროვით ხელმოწერები მოსახლეობის მხრიდან და შემდეგ უკვე სასესი უკვირაში უკვე ვიგეგმებით სამინისტროში შეხვედრაზე. სამინისტროებს აქვთ თავისი არგუმენტები, თუმცა ვფიქრობ, რომ მეტი მუშაობით და ჩვენი არგუმენტების, ანუ მოსახლეობის არგუმენტების წარდგენით ვფიქრობ, რომ მივახცევთ შედეგს და ის სოფლები, რომლებსაც ეკუთვნით მაღალმთიანობა, მიიღებენ მაღალმთიანობის სტატუსს და ყველა ისარგებლეს იმ სოფლებში მაცხოვრებელი მაღალმთიანობის სტატუსით შესაბამისი შეღავათებით. არის მეორე საკითხი, კრიტერიუმები არის გადასახედი, რა კრიტერიუმების გამოყენება წენიჭება ეს მაღალმთიანობის სტატუსის სხვადასხვა სოფლებს. ადგილობრივი სისტემა შეიძლება ცოტა არასამართლიანიც იყოს, ეს კრიტერიუმები იქნება გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი სოფელია, რომელიც ამ პრობლემებს მოიცავს, მაგრამ გეთახმებით ამ პუნქტში ბევრი კრიტერიუმი არის ისეთი, რომელსაც რა თქმა უნდა გადახედვა უნდა და როგორც უკვე მაცნობეს ფაქტობრივად მიგრაციის კრიტერიუმს უკვე ნაკლებად ექცევა ყურადღება. თუმცა მოდი არ ვიჩქაროთ, უკვე სამუშაო შეხვედრებზე გადავდივართ და მე პერმანენტულად მოგასვით ინფორმაციას თუ სად ვართ, როგორ მიმდინარეობს და რა შედეგები გვექნება. ბატონო, როგორ ეწარათ მომართიანობა მოქალაქეების თქვენი ბიუროსადმი და რა პრობლემებზე გაკეთდა თქვენს ბიუროში? როგორ არის ეს, როგორ მიმდინარეობს თქვენი საქმიანობა ამ მხრივ? ვიცით, რომ 4 მუნიციპალიტეტში ჩვენი ბიუროები მუშაობს 10-დან 6-მდე და მომართვიანობა არის საკმაოდ კარგი. პრობლემები, რაზეც საუბრობ, ფაქტიურად იდენტურია იმის, რაც მანამდე იყო გამოკვეთილი და რაც დღეს არსებულია. არის ასევე პრობლემები გაზიფიცირების შესახებ. აქ 4 მუნიციპალიტეტში გვაქვს ეს პრობლემა. დავიწყებ ბორჯომით. ბორჯომის იმ სოფლებში, სადაც ჩვენ ყველაზე მეტად ვფიქრობთ, რომ განვითარდება ტურიზმი, იქ გვაქვს გაზიფიცირების პრობლემა. რა თქმა უნდა, გაზიფიცირების გარეშე ვერ განვითარებს ტურიზმს და ამავდროულად ამ სოფლებში, მეწილად ამ სოფლებში არის მაღალმთიანობის სტატუსის პრობლემა. აქედან გამომდინარე, მოსახლეობისთვის რა თქმა უნდა არის ძალზედ რთული, იმიტომ რომ შესაბამისად გათხობის კუთხით ეკუთვნით 7 კუბომეტრი, არც გაზი, ზამთარი არის საკმაოდ სუსხი და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მოსახლეობა ხვდება პრობლემებს. აქაც გაზიფიცირების მიმართულებით მქონდა მე უკვე მინისტრის მოადგილესთან შეხვედრა, გავიარეთ, ჩვენ გაზი სამუშაო შეხვედრა იყო და დაახლოებით 20 რიცხვამდე ველოდები თვითონ სოფლის ფარგლებში, როგორც ბორჯომის, ასევე ახალციხის, ადიგენის და ასპენძის მუნიციპალიტეტების ფარგლებში, თვითონ სოფლის ფარგლებში ხარჯით ნაწილს და მათ პოზიციებს. თუ აი პრობლემებზე საუბრობთ, რა ვადილში იქნება და რა და როგორ მოგვარდება ეს პრობლემები. ზოგან საუბარია, რომ წნევა არ ყოფნის, ზოგან გარკვეულ რენტაბილურობაზეა საუბარი, თუმცა ყველაზე მეტი რენტაბილურობა ჩვენი ქვეყნისთვის არის
მოსახლეობის ინტერესები. ამიტომ მოსახლეობის ინტერესების დაკმაყოფილების ქვეშ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ თვითონ სოფელში იყოს გასი. შემდეგ აქტუალური პრობლემა არის აი ადიგენის რაიონის მაგალითი რა ვიღოთ. ადიგენის მაგალითია სოფლებში ძირითადად არ არის გაზი. და არის ასევე ინტერნეტიზაციის პრობლემა და ზოგიერთ სოფელში მისასვლელიც არ არის, მაგალითად როგორც დერცელი და დერცელის მიმდებარე სოფლები. აი თქვენი აზრით რა უნდა როდის როგორ უნდა მოხდეს ამ პრობლემის მოგვარება უფროს მომავალში, იმიტომ რომ ფაქტია რომ აი 21 საუკუნეში ცხოვრობთ 2021 წელი არის, მაგრამ ხალხი კვლავ ითხოს გაზ და გზას. კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოსაგვარებელია, როგორც გითხარით, გაზიფიცირების კუთხე თითოეული სოფლის პარკებში ველოდები უკვე პასუხებს და შესაბამისად აქაც ინფორმაციას შემდგომში პერმანენტულად მოგასწრებთ. რაც შეეხება გზებს, ვიცით რომ გზები ძალიან ბევრ სოფელში დაიგო, თუმცა რჩება სოფლები, სადაც დასაგებია გზები და თითოეულ მოსახლეამდე უნდა იყოს ერთი მოწმობილი გზა მიყვანილი. ვფიქრობ, რომ შემდეგ წლებში სოფელი დერცელი, ასევე სოფელი გიგიბო ანუ ფაქტიურად უნდა მოვიცოთ ყველა სოფელი. რაც შეეხება ინტერნეტს, აქ მქონდა მე ასევე საუბარი კომპანიებთან, თუმცა არის გარკვეული საკითხები, რაც კომპანიებს შორის არის შესაძახებელი გულისხმობ მაგისტრალურ გაყვანილობას, ანუ ენერგო პრო და ასევე მაგტიკომის სიქნეტი ერთმანეთთან შეთანხმების პროცესში არიან. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი კომპანია მეორეს იჯარით აძლევს ამ მაგისტრალურ არხების გაყვანის საშუალებას და საზოგადოებრივ ეს ჩვენგან არ გამომდინარეობს, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა კითხვებს ვაქვთ და ვთხოვთ, რომ უფრო მეტად დაჩქარდეს ინდოეთური გეთახმები 21 საუკუნეში მსგავსი საკითხებზე საუბარი ნაკლებად უნდა იყოს. ბატონო ანტონი, კიდევ ერთი მისია. ან თუ ამას დავუმატებთ თემური ბუდიში, თუ ამას დავუმატებთ იმას, რომ COVID-დან გამომდინარე სასავლო პერიოდი ფაქტიურად ონლაინ რეჟიმში ჩატარდა, შესაბამისად რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი, რომ ინტერნეტიზაცია იყოს სრულყოფილი. და ბატონო ანტონი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის რეპატრირებული მსხების მოქალაქეების მიენიჭების საკითხი, რომელიცაც რომელიც აქტუალურია დღესდღეობით და ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, როგორც თქვა ამ ადამიანებისთვის, ასევე სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ისინი არიან მოქალაქეები საქართველოს, მაგრამ ეს არ არის, ასე თქვა, ხელშეწყობა ვერ ხდება, რომ ეს ყველაფერი მოგვარდეს სამართლებრივად. რას ფიქრობთ ამ საკითხზე, როგორც ზოგადად რა შეიძლება რომ გაკეთდეს? მე ფიქრობ, რომ ყველას ვისაც ეკუთვნის მოქალაქეობა, რა თქმა უნდა, უნდა მიიღოს. კონკრეტში ყოველ კითხვა დასმული და ჰქონდა ჩვენ ამაზე საუბარი, თუმცა მოქალაქეებს ჩვენთან ჩვენთვის არ მოუმართავთ ამ საკითხთან დაკავშირებით. წინასაარჩევნო პერიოდში იყო ეთნიკურად სოფლებში მსგავსი კითხვები, ხოლო რეპატრირებულ თურქ მსხვებს ჩვენთან ამ კითხვით არ მოუმართავთ. და კანონის მაგლებში ვისაც ეკუთვნით, უნდა დავაკენოთ ეს საკითხი და უნდა მიიღოს, იმიტომ რომ უნდა იყოს სრულყოფილად საქართველოს მოქალაქე და უნდა სარგებლობდეს ყველა იმ უფლებით, რასაც საქართველოს მოქალაქე ბებულობთ. ბატონო ანტონ, ბუნებრივია გეკნება თქვენი სამოქმედო გეგმა, თქვა რა ნებიჯები უნდა გადადგათ და როგორ უნდა იმუშაოთ ჩვენს რეგიონში. როგითხრათ თქვენი მომავალი გეგმების შესახებ და თქვენი ვადის ამოცურავდა, თქვა რა არის თქვენი ის პროგრამა მინიმუმი, რისი გაკეთებაც გსურთ? ვიახ თემური, უმთავრესი და რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ჩვენს რეგიონში მეტი დასაქმება, იმიტომ რომ ის ყოფითი პრობლემები, რაც გვაქვს დღესდღეობით დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის გამომდინარე დასაქმებიდან და არაშესაბამისი ანაზღაურებიდან. ამიტომ ჩემი მთავარი ამოცანა არის მეტი დასაქმება ჩვენს რეგიონში, მეტი ინვესტორის შემოყვანა სხვადასხვა პროექტებით და მეტი კარგი პროგრამებით უზრუნველყოფა, რომ ეკონომიკის სამინისტროს ფარგლებში და ასევე სოფლის მეურნეობის ფარგლებში გარკვეული პროგრამებით მეტი სარგებლობა, მეტი ცნობა, მეტი დასაქმება და რა თქმა უნდა მეტი შემოსავალი. დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც მეტი შემოსავალი იქნება, მეტი დასაქმება გვექნება, მეორე კითხვები ამოწურული იქნება და ისეთი კითხვები განსაკუთრებით, რაც 21 საუკუნის შესაძლებელი არ არის. ასევე ვიცით ჩვენ, რომ 2024 წელს ჩვენ აქვეყანამ ანუ დაგეგმილი გვაქვს რომ განაცხადები შევიტანოთ ევროკავშირში გაწევრიანებაზე. ეს თავისთავად არ მოიცავს ყველა დახურული განცხადების დაწერას. ეს მოიცავს, რა თქმა უნდა, საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას და მიახლოებას ევროპული ოჯახის შემოსავლებთან.
მაქვს ბევრი შეხვედრები უკვე ინვესტორებთან ჩვენს რეგიონში ჩამოყვანასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს ხელ შეუწყობს როგორც გითხარით დასაქმებას და მეტ შემოსავლიანობას. აი ბატონო, ანტონ, ყველა შეკითხვა ეს არის, ეს არის ჩემი მთავარი ამოცანა, რომ იყოს მეტი დასაქმება თემური და მეტი შემოსავლიანობა. ეს არის უმთავრესი, ეს გამოიწვევს რა თქმა უნდა ჩვენი რეგიონის მეტ განვითარებას. ეხლა ბოლო შეკითხვას დაგისმოთ ბატონო ანტონ, თქვენი გაჟღერებული ინიციატივები პარლამენტში საკმაოდ საინტერესო იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი დეპუტატი, რომელიც აქტიურად დაიწყო მსჯელობა პარლამენტში რეგიონში მიმდინარე აქტუალურ საკითხებზე. მაინტერესებს რა შედეგები, შედეგებს ელოდებით ამ გაჟღერებულ ინიციატივებიდან. ეს იქნება ჩვენი ბოლო შეკითხვა და შეგვეძლია შემდეგ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. თემური, რომელი ინიციატივაზე მესაუბრები? აი დაახლოებით ერთი თვის უკან იყო საუბარი თორცებით წყალმომარაგების საკითხები ძირითადად ადიგენის და ბორჯომის მუნიციპალიტეტებში. Ну, этот იგივე კომპონენტში განიხილება, რომელსაც სისტემური ინფრასტრუქტურა ქვია და ისევ დაგესესხები თქვენ სიტყვებს, რომ 19 საუკუნეში მსგავსი პრობლემები უნდა იყოს. ნაკლები სასმელი წყალი, სარწყავი წყალი, გაზიფიცირება, ინტერნეტიზაცია, რა თქმა უნდა ამაზე მუშაობთ, უნდა ვიმუშაოთ კიდევ უფრო მეტი. მე მზად ვარ, რომ 24 საათის ფარგლებში ვიყო ჩართული, მაქვს კომუნიკაცია თვითონ სამინისტროსთან და რა თქმა უნდა კომიტეტის ფარგლებში. და რაც მთავარია, მოსახლეობასთან, იმიტომ რომ მოსახლეობა არის ჩვენთვის უპირატესი. მოსახლეობასთან კავშირი და მათი ინტერესების დაკმაყოფილება. მადლობა ბატონო ანტონ, ჩვენს მაყურებელს შევასწროთ, რომ ჩვენ ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის ასპინძის ადგენისა და ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი ანტონ ობოლაშვილი. საუბრობდით რეგიონში არსებულ აქტუალურ პრობლემებზე, თუ რა პრობლემების გადაჭრას თხოვენ დეპუტატს ადგილობრივი მოსახლეობა და ასევე ვისაუბრეთ ნინოწმინდის პანსიონში განვითარებულ მონელებთან დაკავშირებით, რას ფიქრობს ბატონი ანტონ ობოლაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმრობისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ შემდეგ კვირას ახალი თემით დაგვიბრუნდებით. ნახვამდის. მადლობა თემური, კიდევ ერთხელ დაგესურვებ, გამოწარმატებები და დიდი მადლობა ჩვენს მოსახლეობას.